პირველი შეკითხვა იქნება ასეთი, მაინც რომ შევაჯამოთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების პირველი ტური, რამდენად სერიოზული ან ნაკლებად სერიოზული დარღვევების ფონზე ჩაიარა პირველმა ტურმა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რაც შეეხება პირველ ტურს, პირველმა ტურმა საკმაოდ მშვიდ გარემოში ჩაიარა კანონის სრული დაცვის, ისეთი დარღვევები არ დაფიქსირებულა, რომელსაც შეეძლო შედეგზე გავლენა მოეხდინა. ძირითადად პროცედურული სახის დარღვევები იყო ისიც რამოდენიმე. რომ შევეხოთ უკვე ხვალინდელ დღეს, როცა ვირჩევთ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერს ორ კანდიდატ შორის და ვირჩევთ ასევე რამდენიმე მაჟორიტარს სხვადასხვა ოლქში, რამდენ მაჟორიტარულ ოლქში ტარდება სულ არჩევნები და როგორია ხვალინდელი დღე? აი მაგალითად, რამდენი ბიულეტენი დახვდება მისულ ამომრჩეველს ადგილზე ან რაიმე სიახლე ხო არ გვაქვს რაიმე პროცედურული თვალსაზრისით? დიახ, რა შეეხება 30 ოქტომბრის არჩევნებს, ეს მერის არჩევნები იმართება მთელ ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, ანუ 62-ვე უბანზე, ხოლო მაჟორიტარული არჩევნები იმართება 4 მაჟორიტარულ ოლქში, რომელიც მოიცავს 16 უბანს. ანუ აქედან გამომდინარე 16 უბანზე ამომრჩეველს დახვდება ორი ბიულეტენი, მერის და მაჟორიტარული, ხოლო დანარჩენ უბანზე დახვდება მხოლოდ ერთი ბიულეტენი მერის. შესაბამისად, ხვალინდელი დღეც იქნება ანალოგიურად პირველ ტურის ტურთან მიმართებაში COVID რეგულაციების სრული დაცვით ჩატარდება. ჩვენ უკვე საუბნო საარჩევნო კომისიებს გადავეცით შესაბამისი ინვენტარი და სულ მზადყოფნაშია ყველა საუბნო საარჩევნო კომისია, რომ ხვალ 30 ოქტომბერს არჩევნები ჩატარდეს უსაფრთხო გარემოში. და ბოლო კითხვა მექნება, რახან COVID რეგულაციები ახსენეთ, COVID უბანი ისევ ფუნქციონირებს თუ არა ან რა ხდება დაუშვათ ამ ვირუსის მატარებელი ადამიანებისთვის, ხვალ როგორც ამომრჩევლებისთვის? რა თქმა უნდა, COVID უბანი ისევ არსებობს, ან ჩვენ გვაქვს 62 ძირითადი უბანი და დამატებული გვაქვს ამ არჩევნებზე 1/63 უბანი, რომელიც მოემსახურება COVID ინფიცირებულებს და COVID იზოლაციაში მყოფ ამომრჩევლებს, რომლებმაც რეგისტრაციის მიზნით მიმართეს CESCO-ს ცხელ ხაზს 23 ოქტომბრიდან 25 ოქტომბრის საღამოს 10 საათამდე და შესაბამისად ეს ამომრჩევლები მოხვდნენ სიაში და ხვალ მიეცემათ მათ საშუალება გადასატან 5 COVID კომისია მიუტანს მათ და გააკეთებინებს არჩევნებს.